გავიცანეთ სკოლაში ლიცეუმში დავდიოდით და გიორგი იყო ძალიან პატარა. ეს იყო მერვე კლასში, მე მეშვიდე კლასში. შემდეგ მე გადავედი მე სხვა სკოლაში და მე შევხვდით ძალიან დიდი ხნის შემდეგ, როცა დავამთავრე სკოლა, ჩვენ ეს ვიყავი და დავამთავრე სკოლა, შევხვდით თბილისში ჩემს მეგობართან. მეგობრები ვიყავით, ბომბდე მონასვლა წვებოდით ჩვენ ჭკუაში. ერთი წელი სადღაც ესე. მერე ერთი წლის მერე სხვადასხვა ურთიერთობა წავიდა რაღაც ლაპარაკი. ჩვენ არ გქონდა არც დაგეგმილი ოჯახი როგორც ესეთი. ჩვენ მოქმედებდით სრულიად ემოციური ფონზე. დაუგეგმავად. როგორც ბავშვი შეფერით რა. ნახევარი წელი ისე ვიყავით, ჩუმად გვიყვარდა ერთმანეთი, არ ვეუბნებოდ. და შემდეგ ერთი წლის შემდეგ მეთხრა. ისიც შეყვარებულები როგორ იცი? პროსტა გომარტყა თავში და კაი მეც ვიყვარ ხარ, აი ეგეთი ის იყო რა და შემოდი არა. ეი გავიპარე. სკოლის დამთავრებიდან ზუსტად ერთი წლის შემდეგ გავთხოვდი. მე ვიყავი დროისთვის 17 წლის, ჩემო ყოფილი მეუღლე იყო 18 წლის. ასე რომ გადავწყვიტეთ ძალიან მალე ჩვენი ურთიერთობიდან, როგორ გავარკვიეთ ყველაფერი, გვიყვარდა ერთმანეთ ერთად მინდა და ყოფნა, მალევე გადავწყვიტეთ. არის მithovia უთხარი და დავთანხმდა. ჩემს ძმებსაც უთხარი. მშობლებსაც უთხარი და წინამდებობა არ ყოფილა რანაირი. ეს სამ დღე ერთად ვიბალებოდით, ვის მომალებოდით, თვითონ არ ვიცით არავის. მოჩემი სადღაც ჩემს პოზიცია იყო საკმაოდ ისეთი ცუდი ამ ჩემს აქციელის მიმართ. მაგრამ იცი რა არის, მე შვილი ვიყავი და მე ვერ დამკარგავდნენ. ეხლა გვაქვს აპრილში მეყვარი 10-ში და 24 აპრილს გვქონდა ქორწილი. ეხლა სიცილისა ვარ, ეხლა თარ ვარ თქვა დიდი და რაღაც, მაგრამ აი რაღაც პერიოდის შემდეგ რომ უკვე გადავხედავ რეალურად ხო, ვფიქრობ აი რას ვაკეთებდი 17 წლის, რომელსაც ვაბარებ. პერსპექტიული გოგო ვარ. აი ესა ყველაფერს ვატოვებ და ვთხოვდები. პრინციპში შეიძლება ბევრ ამაზე ეხლა მან გულიდან დაგწყდეს, იმიტომ რომ იქ ვერ წახვიდე, აქ ვერ წახვიდე ბავშვების გამო და რაღაცა, მაგრამ ისე არც ხელი შეუშლი არაფერში და არც ხელი შეუწყვი არა. Ну ეხლა მეგობრების პოზიცია ესეთი იყო და ახლა ჩემი დაკალების მაშინ უკავით 16 17 17 18 წლიანი პროსტორეთ. ყველას მაგრა გვიქროდა თავში. და ესეთები, აუ რა მაგარია, აუ რა კარგია. ძალიან ბევრთან გავწყვიტე კონტაქტი. ბევრმა თვითონ გაწყვიტა კონტაქტი. და ვინც დამჩა ისინი ვერ ვახერხებ ფაქტობრივად, მაგრამ ერთმანეთს არ კარგავთ. რატომ თხოვდები? იმიტომ რომ გიორგის გარეშე ვეღარ ვწნდებ ერთი წუთი და სულ ყოველ დღე. ყოველ დღე რა, ყოველ ერთ საათში, ყოველ ხუთ წუთში ვრეკავ. 1000 პრობლემა, 1000 რაღაცა იყო და ღამე ბავშვო ტირი და ირო აღარ იცი და ერთმანეთს აჩეჩებ და პირველი ხომ მე მაგაზე მოდის რომ არა შენ დააძინე არა ის. ეხა მეთხრა უცხო ამის მეთხრა ეხა უცხო მეთხრა რომ შევაღარ მომყავხარ ცოლა და რასიზავა და ეხა მართლა ეს საშინელი რეაქცია ექნება რასიზო კერა შეიძლება არ ვიცი მოგუდა და შეიძლება ვერ წარმოვიდგინე ვერანაირად გიორგის გარეშე. დისკოტეკაზე ან სადმე ვიკრიბებოდით, საქეიბოთ ჩემი მეგობრები იკრიბებოდნენ დაქალები, ძმაკაცები. Ну ჩემი მეუღლე მუშაობდა, ამას აღნიშნავ, რომ ჩემი მეუღლე ყოველთვის ისეთი გაწონასწორებული პიროვნება თუ არა, მშრომელი მაინც იყო. და ჩემი მეუღლეს თქვა არ ეცალა, მაშინ მე სახშუმდებში დარიყავი, რაც სავსებით მიუღებელი აღმოჩნდა ჩემთვის. ყველაფერზე გიწევს თვალის დახუჭვა, თქვა ის შეთვის მიუღებელი იყო აქამდე, სამ გათხოვდებოდი, მაგრამ მე უკვე უნდა მიიღო. ხო, აი მას ძალიან ბევრ ამაზე გიწევს თვალის დახუჭვა, მაგრამ სიყვარული თუ არა. მე ყოველ შემთხვევაში სიყვარული ვარ, ვერაფერზე ვერ დავხუჭავდი თვალს და სხვისი არ ვიცი. იმ წელს გადაწყვეტილი მქონდა ჩაბარება, მაგრამ რა თქმა უნდა, იმ წელს ვერ მოხდი ელემენტარული ეს გამოწეული იყო იმ ფაქტორითაც, რომ ოჯახის ჭაპანი უნდა მეთრია ერთი სიტყვით. აი ის მომწონს ის მიყიდე და რაღაც 1000 ის პრობლემა და
ფაქტო ფინანსები ყველაზე დიდი პრობლემაა, ფინანსები. მინდა თქვა რომ ნამდვილად არ იყო გამოწეული თქვა იქ ეკონომიური თვალსაზრისით გამოწეული პრობლემების ხრივან ფინანსურად. ეს უბრალოდ იყო ალბათ იმის ბრალი თავის და თავი. ამ პრობლემის მიზეზი იყო ის რომ ჩვენი ძალიან პატარები ვიყავით. ფაქტობრივად სუკამათობთ. მაგრამ აი რაღაც უაზრობაზე რაღაცა სუკამათობთ ხოლმე. ხშირი კონფლიქტი, დაძაბული ურთიერთობა, ბავშვური ჩხუბები, ერთის მხრიდან არ გათმობა მეორის მხრიდანაც მსგავსი ქმედება საკმაოდ ძიმე ვითარებას ქმნიდა ოჯახში. შეიძლება ჩხუბობთ ხოლმე, იმიტომ რომ აი ალბათ ვერ ხედავ მაგალითად, აი უცბად რო ვერ ვნახო 1-2 დღე, უკვე ისე საშინელი რეაქცია და ძალიან ჩხუბობთ და ამიტომაც უფრო გადავწყვეტით რა ერთად ვიყოთ და მოკრა, იმიტომ რომ გამომყარა ჩვენი სიყვარული. ვახერხებ იმას, რომ ერთმანეთს არ ჭამთ მაგის გამო და ვცდილობთ ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ და როგორმე დავეხმაროთ და დავძლიოთ ერთად. ნამდვილად არ ყოფილა ჩვენი დაშერება ემოციურ ფონზე მიღებული. ჩვენი შეუღლება შეიძლება დავუშვათ, რომ ემოციურ ფონზე იყო, მაგრამ დაშერება უკვე არა, იმიტომ რომ ცივილურად დაასხედით, როგორც დასრულ ადამიანებს შეეფერებათ ესე და საკმაოდ ვრცელი დიალოგის შემდეგ მივედით იმ დასკვნამდე, რომ ჩვენი ერთად ყოფნა უბრალოდ შეუძლებელი იყო და აზრი არ ქონდა ამას. საკმაოდ გასაოცარი ეს ქართველი ხალხისთვის, მაგრამ ეს ფაქტია, რომ ჩვენთან ესე მოხდა ნამდვილად და მე ჩემს მეუღლესთან ახლა ისევ მეგობრობ, უბრალოდ ჩვენ საკმაოდ თბილი ურთიერთობა გვაქვს. ზოგადად აი ხა შენი შვილიც რო იმ ასაკში 17 წლის ასაკში რო გათხოვდეს, თქვენ როგორი რეაქცია გექნებათ? გათხოვდეს რა. კარგი, სიყვარული თუ გათხოვდება და რა, თავარია ბედნიერი იყოს თორე. მე დავარიგებ და იმედია ჩემი შვილი ჩემ შეცდომაზე ისწავლის და არა თავის შეცდომაზე ცხოვრებას. გეგმები გქონდა მე რომ გაიზდებიან ჯერ არა, ნუ გაიზდებიან კიდე მესამე შვილი ისწავლის და ვადი ვიზმოულა. და ძალიან გუნდა ბიჭი მესა. ეხანდელი განსახედიდან არ მოგატყობთა ნამდვილად აღარჩავდნენ ესეთ რაღაცას რა რაღაც პერიოდის განმავლობაში. იმიტომ რომ ჯერ უნდა აეწყო თვითონ გაიაზრო რასაკეთებ ყოველმა ვირც. ელემენტარული კარიერა რო კარიერა ამაშიც კი შეიძლება ბევრი ადამიანი უთავსებდეს ერთმანეთს კარიერას და ოჯახს, მაგრამ ძალიან პრობლემურია და ჯერჯერობით ნამდვილად არ მოჩქარება ყველაფერს გააზრებულად ერთშეცდომას მეორჯერ ნამდვილად არ გავიმეორებ. არ მიფიქრე მაგაზე როგორ უნდა გავსართო სიმართლებით ხა? ზდიდ. მაგრამ ყველაფერი შეიცვალა რადიკალურად მას შემდეგ, რაც დავშორდით ისიც რეალურად მოეკიდა ყოველივეს და მეც ავსებით ჩავაბარე მეორე კურსზე ვარ ახალ უნივერსიტეტში ვსწავლობ. მე ვხვდი რა, აი რა ძნელი ყოფილა რა. აი რა სტილის და აიღავე რო დაგაძინებს და რაღაც და მომაჩკა ვიფიქრე, ახლა შემოახეთქე კედელსან გადააგდე რომელიმე და რაღაც. ნუ სკოლაში კლასელები ვიყავით ამ პერიოდიდან ერთად მოვდიოდით უკვე, შემდეგ თანაზიარი ცხოვრება ერთ წლის განმავლობაში საკმაოდ ეჩვევი ესეთ პერიოდში და საკმაოდ ძნელია ესეთ ადამიანთან მე დაშორება, მაგრამ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღე, არ ნანობ. იცი, გათხოვების მერე უფრო როგორ თქვა, დავჭკვიანდი. თუ მართლა უყვართ ერთმანეთი, მაშინ მე მგონი რამდენიმე თვე და წელი არაფერს არ წყვეცხო ისე სერიოზულად და მიმაჩნია რომ ჯობს ერთი წელით უფრო გვიან შეუღდე და მერე მრავალი წელი იყოთ ერთად, ვიდრე ერთი წლით ადრე და ერთი წლის მერე დაშორდეთ, ესე ვთქვათ რა, რამოდენიმე წლის შემდეგ. ასე რომ კარგად გაიაზრონ სანამ ამ ნაბის გადადგამან უბრალოდ. ერთ მომენტი გაივლებ გულში რომ ნეტა არ გავთხოვილ ვიყავი რა რაღაცა, ნეტა ეს შვილები და მაგრამ მომენტში მე იმ ხელას ითბოს გწნობ, აი თუნდაც შვილიო დედას დაგიძაღეს რა რაღაცა, აი გავიწყდება აი ყველაფერი რა. ძალიან ძალიან ბედნიერი ვიქნები ცხოვრების ბოლომდე. ნუ მოპირებთ 70 წელი ერთად ვიყოთ.